აი, შედალიე ცეცხლი და ნავთი, შედალიე ცეცხლი და ნავთი. აი, ქალა გამანე ახმე. შენ მაიმუნო კაცო, შენ რო აქამდე მიყავს საქმე. რით ვერ ამოივსე ეგ ფაშვი, რით ვერ ამოივსე კაცო. ის სასწრაფოდ სად არის ამდენი ხანი? რამდენჯერ უნდა გადავრეკო ერთი? ეს სასწრაფო და აჰა, მოვიდნენ, მე მგონი, მოვიდნენ. ერთი ვაუ, ვიუ, ვაუ. მე და გამიზრდა. სად ახართ ახლა? ვიუ, ბებე, ვიუ, ვაუ. კაცია ცუდად, ქალბატონო, ფრთხილად არ გაგიტანოთ, აწყვეტილი მოვდივარ. ისე რამდენი ხნის წინ დაგირეკეთ ბატონო და შეიძლება ამდენი ხანი დაგვიანებდა? სასარგუით მოვდივ მანქანით. რას ლაპარაკობ ეხლა მაგას ვერ დამაჯერებთ რომ სასწრაფოს ვინმე გზას არ უთმობს. ისე თქვენს თუ დამითმობთ გზას, იქნება კი გადარჩეს ის გაჭირვებული. აა, მოგბრძანდით ბატონო, მოგბრძანდით. მოდით გენაცვალე, მოდი, ცეცხლი დალია ამან რო ესეთ შავ დღეში ჩამაღდო. ცეცხლი და ნავთი. ვაი დედა. რაიმე დედა, რაიმე რა დღეში ჩაგვაქვს. რა შვრებით ბატონო, კაცო, რა დროს დაჯდომის დრო არის ეხლა კაცია ცუდად და მოხედეთ ან რაღაცა გააკეთეთ, მიდექით, მოდექით კაცო. მერე მაგითოა ცუდად სულ ყველა ხო არ მივაგამხდები, ცუდად ახლა მაცადი ამომივარდა. გული ამოვასხდი პირველ სართულზე კიბეზე ლიფტი არა. ნათია ვალიდოლი. შენ ხედავთ ჯანდაბა რა პროფესიონალი არ შემოსულა ჯერ და ზუსტად იცის უკვე პაციენტს რა უნდა მისცეს. პაციენტს კი არა, მე მომეცი, აგერ გული ვარ გაჩქარებული, აღარ შემეძლია. აი, იშველეთ. ექიმო, უშველეთ, ცუდად არის კაცი. ისა რა ქვია? იშველეთ. რა ჭირს? რა ჭირს და ცეცხლი რო დალია ამან, დალია? ამოივსო ფაშვი და წნევა აქ აწეული ეხლა 200 აქ 180 წეღან გაუსინჯე. სახლშია? რას ლაპარაკობ? სახლში აბა სადაა? არა, მაქელა ძნევაზე მიფრინავს უკვე კაცი და. აი მე ექიმი. დედა, გავალებეთ. ისა ნათია. დიახ. რობინზონ ექიმო გისმენთ. როგორ არის? ნახე ერთი. ჩაარტყი პაციენტს, მედი. რატომ უნდა ჩავარტყო? გავარკვიოთ ცოცხალია თუ არა. კი, ცოცხალია რობინზონ ექიმო, ვხედავ, ცოცხალია. ხო, მაგრამ მაინც მედიცინა არის ზუსტი მეცნიერება, რო დავრწმუნდეთ. ჩაარტყი. არის ნერვიულად თქვენ. ბაი! აი, დედა, ცოცხალია კი. აი, ცოცხალი თუა ძალიან კარგი. აბა, მივხედოთ ახლა. თქვენ გაიხარეთ ექიმო, თქვენ გაიხარეთ. რა გჭირს, რა დაგემართა? რა მჭირს და დავლიე, წუხელ დავლიე და ამ დილით წეღან ტელევიზორთან უცებ წამივიდა გული. დაეცემოდი იატაკზე. შენ საიდან იცი? აბა, რა ის ექიმი ვარ მე? დედა მაგარი. აი. ის რა ქვია? რა დალიე? ღვინო. წითელი, შავი. თეთრი. თეთრი. თეთრი არ გაწყენდა. და ცეცხლი, ნავთი და დოზანა კიდე. ო, მაგერი გაწყენდა. სხვა დალიე რა ვერ? არაყი. რას აყოლებდი? წყალი. დამალევია ერთი სიგარეტის წყალი რა უნდა და რას აყოლებდი? იშველეთ. აბა წყალი. ამ ხელა ექიმს როგორ აწვალებს შენ? უკვე შენ პატრო შენ საშ შენ დალიე. რა შენ გადაღბარე ექიმო სახე? რა ხო თუ გადარჩი თუ არა გაბანილი მაინც იქნები ნახევარი. აი ეს პაციენტი რა ხელაზე დაგიწვენიათ. მიმწიეთ ერთი პაციენტთან, მიმიყვანეთ ახლოს, წნევა ვიგავნო. ასეა საჭირო. მიმიყვანეთ. ასე მომაბრუნე მარჯვნივ ცოტა. ცოტა რთულია, მაგრამ აბა მიმაბრუნე მარჯვნივ. კარგია რობინზონ ექიმო. კარგია, კარგია. ეშველება რამე ექიმო. ახმე დავიქეცი. აი ჭირი შენ. ჭირი შენ რო ესე დღეში ჩაგვაგდე. ნათია! დიახ. ეს მკვდარი. რას ამბობ, კაცო, მოკვდა? რა რატო? არის ეს და ამას წნევა და არ ეზომებ არაფერი. არ ფეთქავს პულსი არ ეს უნდა გადააბრუნო. აი მე ჩემი. ასე. იზუნთქემ. არ იზუნთქე. რათია? ეს მკვდარია. არ ზუნთქავს ეს? რომ იზონეთება, თქვენ არ უთხარით არ ისუნთქო. მე უთხარი. დიახ. აი ისუნთქე. მე რო გადამიცი. აი. მოვისმინე. ნათია. დიახ. თვალებში ჩავხედავ ერთ. აღადგობს. რა ვქნა აბა? სხვაგან ვართ, სხვაგან ვართ. მოდის. აი. ნათია. დიახ, რობინზონ ექიმო. გახსენი მედიკამენტები ჩანდა. როგორ ეშინია ექიმონებს ის? გახსენი. დიახ, გავხსენი უკვე. შენ ამოწყ. იპოვე შპრიცი. ვიპოვე შპრიცი. შპრიცი. ახლა გლუკოზა იპოვე. გლუკოზაც ვიპოვე. ახლა ამოიღე გლუკოზა. ამოვიღე უკვე. შენ ამყოფი ხარ აქ? კარგი. ახლა მომისმინე პაციენტი. პაციენტი. ვერ გავიგე, ექიმო. ვერ გავიგე, რა. კაცო, რა ვერ გაიგე, გადაბრუნდიო, ამოუვარდა ბუდიდან თვალები კაც. გადაბრუნდი, შესასიკრე, გადაბრუნდი. ხო, ამაში კი არის, აჰა. ნათია. დიახ, რობინზონ ექიმო. კომბალი გამზადე. კომბალი რა გვინდა? კაი, მაშინ ნემსი გავუკეთე. აა, ნემსს არ გავიგედებ. ამიდა. ხო, ხედავ, საჯირო ყოფილა კომბალი. მიდი გავუკეთე ნემსი, არ შეიძლება ის. აი მე რა ვქნა, ძალიან მერიდება, მაგრამ უნდა გადაგაკეთე. ხო, ხმა აღარ უნდა მაგას. ლოთო შენ. ჩა. მადლობა ნათია. მშვიდობით ჩაიარა. აი. სხვა გაწუხებს რამე? მე მგონი ერთი კვირაში მაგ კენჭი გაჭედილი. აი, რატო თავში არ გაგეჭი? არა უშავს მაგას. ცოტა კარტოფილი ჯამე, ცოტა დამბალებული და გაიტყეს. რა კარტოფილი, ეგერო კლავს ისე ვკივა და რაღაც ალოგამაშუქება, შეიძლება კაცო რა. აი მე რობინზონ ექიმო, რო არ გვაქვს წამოღებული რენტგენის აპარატი, რა უნდა ვქნათ? რო გძინავს, ფეხზე ვაგიზბრალე. ცოტა ცეცხლი უნდა იყო ექიმი და ექთანი, აბა რა. გამოვსწრე. არა პრობლემა, გაგაშუქებ მე. მაინც. შენ გაგაშუქე ზეცაში მე. შენ გაგაშუქე. ეხოსკოპი. არაფერი არ გაქვს, თირკმელი გაქვს. რა არ მაქვს, გასრიალებული. ტები და რო ვტკივა რანაირად მაქვს. კაი, მოკლედ მაშინ ეშველება მაგას. აგერა ეს გამომართვი შენ. ამ ნომერზე დარეგე, წამალს იყიდი და აა, წამალს ვერ დავლებ ექიმო შანსი. შეხედი ეს ლენტში. წამალს ვერ დავლებ, ცხოვრებაში ვერ დავლებ. კაი, მაშინ ამ ნომერზე დარეგე. ეს ვისი ნომერია? ეს მამაოსი. ყველაფერი კარგად არის, გადარჩება, ნუ გეშინია. ცოტა მოაწექი უკლე. ოპ. არ დავდოვა ექიმო. დედა მადლობა ექიმო, უღრმესი მადლობა. ბოდიშს გენაცვალე. ასეთი ხო, მიაღები ეწამლები და ის ფული ხო გაქვთ? დაზღვევა გვაქვს ექიმო. ფული ხო გაქვთ? დაზღვევა გვაქვს თქო, კაცო. ეს დაზღვევა რო არ შეველის ამ ქმარს ხო ხედავ? ფული თუ გაქვს ეს კიდე. კარგი, წავედით რათია გამოძახებაზე. მადლობა ექიმო და სასწრაფო, რას ვაკეთებთ? სასწრაფო მოდის. აი შენ ამოწყვეტი და შენ გეცაბნე და შენ გეცაბნე და ხო, ვისთან იქნებოდა? აი ამასთან იქნებოდა რომ ჩაცეცხლა და აჰა, გახდა ცუდა. რა მოვიდა? წნევა გაწეული 280. რატო რა დალია. აი რა ციცო რა გაგადა. მომისმინე ეხლა სასწრაფო არა ეს ეხლა კიდე. ეს მივაწიე მე. წამლების კაცი არ არის, წამოდი ჩემთან ნატური ღვინო მაქვს იმენა. წამალი რა, დაგალევინებ. სად იყავი აქ? სასწრაფო ეხლა. რა შვები კაცო? ციცო შედავსპიცავარ, წამალს დავალევინებ. ეფიცები დედის საფლავს შეგვაყენინო. ციცო! ჯუმბერ გაწყენინებ ეხლა მე. მე ამას მოგიყვან ორ წუთში. გადაირიე რა, სად მიდიხარ კაცო? ექიმი ყავდა აქ მოყვანილი და ჩაწოლილი ხარ კაცო. ექიმია, იცის ხარ შენზე უკვე. ჯუმბერ ძალიან გეტკინება რა, გული ძალიან გეტკინება, სად მიდიხარ კაცო? გეუბნები რა. აი გავიყვან ისეთ ნატო. ჯუმბერ, ერთი წუთი ჯუმბერ მოკვდება კაცი ხო გეუბნები და აქ ყოველ დღეს სასწრაფოს ნერვები აღარა მაქვს მე. მე სასწრაფოს გამომძახებელი არა ვარ და ჯუმბერ დედის საფლავს ფიცა ვარ მე გაწყენინებ რა. ციცო! გაწყენინებ გეუბნები. აი ახლა გავიყვან, 100 გრამს დავალევინებ, შედავს ფიცა ვარ, ბავშვის ტრაგივით ეკელება დალაგებული საკეროში. ჯუმბერ მომიკვდება ხმარი საკეროში. გესმის ჯუმბერ? თქვენ ჩაგდეთ მიწაში, თქვენ. ჯუმბერში არ გასახარებელო. მოკვდება კაცი. რათია, ხო, აბა. მომიღევით, აბა, რა გჭირთ? მივხედოთ ახლა კაცი. დავშვიდი ახლა, ხო გეუბნები არ შეიძლება ამდენი. არა, გეკითხარი მოვა სასწრაფო თქვა? მოვიდა სასწრაფო მარშვიდი. ნერვიულობ დილიდან საღამომდე რომ დაждდებით ეს დაქალები და ნერვიულობ ხო გეუბნები? არ გიხდება მოკლავს და ნერვიულობ. ბაი. გამოძახებაზე ვარ სასასვენე. მივძიეთ პირველ პაციენტი. არა.